ჩემი 9 სექტემბრის საუზმე. უფ. უფ, უფ. ჭკვიანი დედა სლამაზი აკრიშკა უწეთა ბერი უი ცოვი რეგინდა თავペროთ აჰა უბრალოდ ასეთი ხმართ. ჩემოდით. კაპეთ ბორბალი. კაია ბორბალი. კაია, კაია. კაია, კაია. ნიმე, ჩემი კოკო. პავლოვა მოკიდეთ ლოდინის გასა ადგილებლად მარწყვი ხო სტრობერი ეს ალერგიული ხო არ არის ხო არ არის არიდეს ეს რა არის დე კოკო კოკო არის ლოლის ლოლი ხო და მოხოთ რა გავხსნა მოდი აბა ეს რა ღირდა აა ეტყობა რამდენი მასია შეკროლი კი მაგრამ კი ბევრშია ეს ნამდვილი ლოლია ნეტა? კარგი. არა. ნამდვილი აი. ლოლი. ლოლი. ვაუ, კენდი. Yes, კენდი. მა ოი. კიუ. ვაუ, ნახე. Папа. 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 Соска. Соска. О май гад, this minari. Вау. Вау. Ура, вид коли. Капори. Эса вигаца. გოგო აფატიები. გამარჯობა. ოკეი.
გამარჯობა უსანამ გვესწრი სანამ გვესწრი არ ამოუტანა და ტკბილეული გამარჯობა არ გითხრა ანა რაღაცელდებოდა ობენინდა ეს ჩემი რაფაელო დაუმალო მე თვითონ ამასაც ჩამომართვას ეგო ეს კიდე ქათმები ელისაბებიას ყოველს ჯამს ელისაბებიას ყოველს მადლობა ელისაბებიას უთხარია მადლობა მადლობა Thank you. Thank you. ეს არის ისა? ეს უნდა გავხსნა ახლა ამ პომთან. ნახე ოტყემალიო, ეს სასწაული იქნება. და კვერცხი. სოფლის. აღარ არის ოტყემალიო და ღოღნოშოსია სულ ეგ მე მგონი. ხო, ამას დესტორნებში ამას ხმარობენ. ხო მაი გად ეს ხომი რომელსაც ვეცი პირველი ვეცოთას მე წავედი ჩემი წინა წასვლა მაშინ კი კუჭაში ხო შევსტოს რა მოტრაკი გამომაფრთ სასაცილოდ კიზრა საერთოდ არ მეცინებოდა. მაგრამ დღეს გაჩავდათ მეორე 10-რა. მოგიყვები ყველაფერს. აღონ ჯერ მივახციეთ პარკამდე. როციკა წავიდა. პარკში არ ყოფილვარ და იქა სანამ წავიდო და იქამდეც პარკში არ ყოფილვარ ისეთ დღეები მქონდა და ძალიან ვარ დასტრესილი და ვერ გამოვიწანე ეს სტრესი ვერაფრით ხო ხდები. ამ ხოლმე ცოტაუნებაში გავლა ძალიან შვილს. ხო და მოკლე გაჩი. და ვოდი საღლე. აკარი. ორივე აკარი. გადი. გადი. აი. კიდე გამომეკიდე ნახე. ამ გზიდან ახლა. აი, ლაი ხოდა ისო. აი. სახში ვერ მისულ ადამიანი. აი, გამოდი ახლა მე აქედან და ახლა აქედან წავ. არა, ვინ შენ წასაყვანები? ხა, კენ გამ. ვერცო ჩემო. აი, შენ ბრალი იყო. შენ ბრალი იყო? ახლა შენ ბრალი იყო? ანუ ქუჩაში ვერ გაგივლია ადამიანს. ამა უნდა ავიღო ჯოხი და ეს უნდა შევიდე სახლში. გაუტეხავ თავს. უყურ ერთი ამათ. ესენი წასაყვანები არიან უეჭველი. მე სულ შემეშინა. ხო, მე შემდეგ იზე. აქედან გამოვიდა. ანუ აქედან შეიძლება გამოვარდნენ. ტიტანაც და ეხა მაგის შიში თაღაცნა შეხვიდე სახლში. რაც უნდა გამოხვიდე. და ნახე, აქეთ რო ვიყავი, იმიტომ არ გამომეკიდე. ეს თავის ტერიტორიას მიაშენ. აქ რო ვიყავი, მანდ გამომეკიდებოდი. რაც უნდა ავიღო და ისე უნდა შევიდე. აუ, აი ვინც იძახის, რომ ეგენი წასაყვანი არ არიანო. პროსტ აი აქ უნდა მოვიყვანო ეგ ადამიანი. და შემოუშვა იქიდან ეს აი მე გამოვა მაქედან. ახლა ყველაფერი მიკანკალებს. რა გამოვა მაქედან? მე უნდა მელაპარაკოს როგორ არის ჩემი ბრალი? საწყალი როგორ არიან ეგ ზაღლები? ისე ათა ბრუნდა გისახსიო. აქ რამე არ ვიპოვ, არ ვიცად რა უნდა ვიპოვ, ახლა თარყრია ეს ფოტები. მაგრამ რაღაც უნდა ვიპოვოთ, ხარ? რა გამომეკი ეზოში და მინახო იმენა. კიდე მიკვეს ეგ დამპალე, შეიძლება გამომაგრძოს კიდევაც ხორცი. უბრალოდ რა გულზე არიან, არა, მე გაბლატავებულები არიან. ჩემ დანახვაზე, ანუ რეალურად ახე. მე კი არ უნდა მეშინოთ ეს მაგის. მაგას უნდა ეშინოთ ეს ჩემი დანახვის. ანუ აი აქ პარკში ხა უამრავი ცხოველი დადის. ცხოვრობს და
აი ართეთრა გამიკიდები არ არის დროს. ამ ძალიან წკნარები და მშვიდები, აი ბავშვები თამაშობენ დარდია, გურც ნაშვები ან ხალხი ველოსიპედით დადის სამაკატი და ანუ არასოდეს არ მინახავს რომ რომელიმე ქუჩის ანუ პარკში ცხოვრობს ეგ ძაღლი ადამიანს გამოეკიდა. ანუ არ მინახავს მე რაც აქ დავდივრა. და ესენი არიან მე გაბოლოწალებულები. და პროს არაფერი არ დააბრიყო. ხედავ აი გადავამტორებზე ყურა ერთია მათ. და არ დააყვანინო. არ დააყვანინო. კაცო ისაო ცხოვრს მოყარე არ ახალ შენო და ადამიანი არ ახალ და სიყვარული არ შეგიძლია. ადამიანებს შემდები სხვა ადამიანებს უშავებენ, ატერორებენ, აშინებენ, აზიანებენ, ციხეში ვსვავთ. თუ უფრო მეტი დააშავა, არსებობს ქვეყნები და შტატები, სადაც იქ ძილშია. და ძაღლი, ძაღლი. აი, გამხელა ქვა არის აი. აი ამას წავიღე. გაუტეხავ თავს, ერთი არმია მომეკა. ერთი არმია დამიყეფოს. თავხედი ეგ. აი, ჩი გამოჩდა თუ არა? იმედია გამოჩდა. როგორზე? ნახე და თან კოტი რომ მივიდა იმ დღეს. როგორ გაიმქცა და დაიმალა ერთი გენახაც. ანუ ხდება, გაიგეთ? ვისთან გაუვა ხდება. ანუ ფიზიკურად ვინ არის ძლიერი და ვინ არის სუსტი მაგაზე, მაგას ხდება. ხო და ახლა რა უნდა მომეყოლა? დილას ჩვენ ჯერ წამოვედით პარკში, ვიყიდეთ ყველაფერი. და თეთა აი მაგანკალის მთელი დღე ისე ვიყავი, სტრეს ვერ ვიხსნიდი და პარკში წამოვედი. ანუ პარკში ვეღარ გამოვსულა ადამიანი ამათ შიშით. ან ბავშვები როგორ უნდა გამოვიდნენ? რამდენი ბავშვი გამოვა სანამ სახლში შემოვა, ხო გული გამისკდება. კაცებს და ბიჭებს დასდევდნენ და ქალებს ისე არ დასდევდნენ. ეხლა ხედავთ როგორც არის. ხო და მოკლედ ისა წამოვიდ კარფურში, ვიყიდეთ რაღაცები, რაც უნდა და ევის და მეც რაც მჭირდებოდა და არა მარტო მე, რაც გჭირდებოდა. ყველაფერი ვიყიდეთ და იმას ხენ. სახლში მივედით მერე. ყალი გადავივლე. აი ჩემი ნერვიულობა უკვე პიკს აღწევდა მაგ დროისთვის, იმიტომ რომ პატარაკმოტებია. იმიტომ რომ ისა ნაყიდს ჭამე. პატარაკმოტები ნაყიდს ჭამე. იმიტომ რომ ანუ ვიცოდი რომ ევა უკვე იცოდა სადაც მიმყავდა და რადგან უკვე იცოდა სადაც მიმყავდა, მეთქი ახლა ძალიან ინერვიულებს და წინასწარ აი მოვკვდი და გავთავდი ნერვიულობით მე. ხო და მე წავედით ისევ შემადგენლობა, მე, კოტი, ანდრია და ევა. მანქანას ბორბალი ქონია და შობულა ტენიგით ევამ შეაკოკილა. ჯერ დავალებინე ანტიჰისტა მიწასვლამდე და უკვე გაიგო სადაც მივიდი, თუმცა იხტბარე არ გაიწახა, არ შეიმჩნია საერთოდ. ხო და აი ძალიან საყვარელი იყო. ხო და ისა თავათვალი რამე ჯოხს არა ვერ შევალი სასახლში მეშინია და სვარაფის არ გეუბნება. ხო და ისა მოკლედ მივედით და გზის იქით დავაყენეთ მანქანა რომ გადმოვიდა. რომ გადმოვიდა მანქანიდან, გადმოვიდა გზაზე, გადავედით ერთად უფროსა და კიბეებზე წამოვიდა. ან ძალიან წყნარად მშვიდა და დასტოინად და რომ ამოვიდა კიბეებზე და დაიწყო წუწუმი. და იმ კაცსა იმდენი ადამიანი იყო ხახა, იმდენი ადამიანი ელოდებოდა იქ აცრას. რა ვიცი, ძალიან ბევრი არისო დაკბენილიო ეს კაცი ძახო და
მოკვრა შაბათკვირასაც ვმუშაობდი. და ნუ ცოფის ისინი ხო და არ არის მოდებული ახლა გავხსნებული და ხალხსაც წყობა ეშინია და დაბრუნდი. ხოდა ჩვენამდე ორი ადამიანი იყო და ძალიან ნერვიულობდა ევა, არ შედებოდა შიგნით და ახალი ჩაკიდა კოტის გამოიყანა გარეთ და მე ყართან ვიდექი ველოდებოდი ანდრეას იქ იყო და ანდრეას ხარ იცი და შენც გადითქო რა გაიარეთ მეთქი მე მიჭეს კლინიკაში ყოფნა და ბავშვი თუ როგორია ხო და ანდრეა მიცხა არაუდე დაუ ტელეფონიო მე დამიჭოვეო და შენ წადიო იმიტომ რომ ევა ალბათ ნერვიულობსო და შეხო დედახალ და შენ უფრო დაამშვიდებო და მას იზავო გამხნევებო გოლი გამიწვა და გამიწვა ხო და გამედით გარეთ მე იქ ეკლესია ტაძარი იქაც შევედით მე ეზოშიც მივიარ მოვიარ ძალიან ბევრი იყო ხალხი ვინც ელოდებოდა იმ შობიარეებს ბავშვის გაჩენას და ასე შემდეგ და ისა მე წავედით ლიკაში ყურეთ პავლოვა ერთია ხო და მიირთვა ეს პავლოვა ძალიან გემრიელად მიირთვა ხათი შორის და მე ამ დროს მოვიდა ჩვენ დრო შევიყვანე და აი ისე უცებ გაუკეთა ისეთი კაი ხელი აქ ქირურგია და ხა ხდება შენ გოგო ხარ აი ბატო ძაღლები კი არ არიან აგრესიული ხო და მოკლედ ესეთი ამბავი ძალიან სწრაფად გაუკეთა ევას უცებ ძგავ და გამოიყვანა მე გამიკეთა წამოვედით მოვედით სახლში ადრე შეპირდი შენ თირერი მეთქი იმას რა მეტკბილს მარა ვეღარ შევედით ლიკაში და მე ფული მიაცენთ მადაში წაის და მადაში და იყიდას მაგან და თორნიკამ რაც უნდოდა მე ამასობაში იკაც მოვიდა ჩამოიტანა ღომი ღომი ჯერ კიდე თბილი იყო ხაჭაპური აი არის თქვენ დაწერეთ რომელი გირჩენი მე ღომი მირჩენია ხაჭაპურს აი ღომი და კაიყოლიღა ანუ აი აუთენტური ნამდვილი მეგრული ხო და ღომი ხაჭაპური რაფაელო ემალი და მოგეხვიძახები ალ ჭამე და მე დაიძინე სიკანდაევამ და მე ვერ დავისვენე, ვერ მოვისვენე. აი ეს ტრიალებ, აი როგორ ვარიცი, აი დიდი სტრესის მე რო ხარ და ეს გაძაბულობა ხენშია და გიანსადმე გამოვიდეს რა და მე ჩი აი ხა ვერ მოვისვენე აქამდე ხარი, რომ ეს საათია 15 წუთია და მე ხი წავა გავივიდო. გამოვიდე ძაღლები გამომიკიდნენ კიდე. ანუ შეხედა არ არის ამიტომ გასჩერება ეხა კამერა ვარ მქონე ჩართული ეხა თვითონ რა ვიღაცა ისაო შენი ბრალია ვარ მოიგონეო ან რაღაცა რა ვიცი სულე ალან ყოფეს რომ მოსდით ხოლმე მარტო თავში ამა კანკავა გეფიცები ჩემში და ეგ უკვე სხვაშია ან რაღაცნაირ არაადეკვატური ანუ ერთხელ რო განიცადე აი ის ანუ ის იღვიძებს ის მოული მე მაგათ არ მიცემფლებას რომ სხვა დააზიანებდა. აქ იქნება რამე ახენტარია. თუმატოლიანები არ ვიცი ნახა. ჯერ მივდივარ და წესოს ვთავაპიე ფერსა თავარჩიოთ რამე. ერთი ჩები არ აღდები და წავა. თელ პარკში არც არაფერი არ არის. აი ამაზე მძიმეს მე ვერ ვატარებ. ერთთან არც არაფერს არ უსას. 200 წავიღებ და თავს დავიცავ თუ დამჭირდება. ან როგორ გადავიღებ, არ ვიცი, ვერ გადავიღებ. აი ხა, მოვიტანე შენი ქვები. მოიყვებით. კიდე შემხთა ქუჩაში მიდიოდა აქედან. აღარ გამოვე კიდე მე ცხოველივით, თორე თუ მოტრიალდებოდა ვაპირებდი თავი გამეტე ხა თუ ვარტყავი მიზანში, არ ვიცი, ვაფშე ძალიან ცუდი მსროლელია. მაგრამ ისე რომ მქონდა, მაინც უფრო გულით ვიყავი, თორე საკუთარ ეზოში ვეღარ შევსულა და ვეღარ გავსულა. აი მოეთრიოს ის ვინც ამბობს რომ მე არ მიყვარს ცხოველები და ჩვენ ცხოველ მოყარია. მოეთრიოს ეს ჩემ ეზოში უნდა გავატარო და გამოვატარო და მე წაიყვანოს და იზრუნა სამძაღლებზე. და
მარტო იმის პირობა მომწესო თვითონ არ შეჭამენ. სხვას კი არა ვინმეს, თვითონ. და ხო, გამოჩნდება იმის დამბრალება, რომ მე ძაღლებს ქვებით დავდებ და იმიტომ მიყეფავენ. ცხოვრებაში პირველად ავიღე ხელში ქვა. ქვა ხელში არც ადამიანისთვის, არც ძაღლისთვის. აი ამ მომენტამდე მე არასოდეს არ ჭერია.